დაიწყო ჩემი დაყაჩაღება, ფიზიკური, სიტყვიერი შეურაცხყოფა, შემიყვანეს მიკროავტობუსში, სადაც შემოდიოდნენ ჯერებით, ასე ვთქვათ, ეს ნიღბიანი ყმაწვილები და ყველა ცდილობდა, რომ თავისი 2 წუთი მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოიყენებინა იმისთვის, რომ მაქსიმალურად მეტი ზიანი მიეყენებინათ დაკავებულისთვის, შემდეგ გვიღებდნენ ფოტოებს და აგზავნიდნენ თავიანთ საერთო ჯგუფში ალბათ სავარაუდოდ, რის საფუძველზე ზუსტად აი ამ ჯილდოებს ღებულობენ დღეს ალბათ. ჩემ შემთხვევაში განსაკუთრებით მტკივნეული იყო ის, რომ როდესაც მივხვდი, რომ როგორც მეცნიერი მივხვდი, რასაც აკეთებდნენ, ცდილობდნენ დეჰუმანიზაციას, სწორედ ამიტომ მინდოდა ამის საპირწონედ დავიწყე ლოცვა და როდესაც მივხვდა ერთ-ერთი გედედეს ეს ნიღბიანი, რასაც ვაკეთებდი, რა არ ვიცი რატომ გაღიზიანდა და ორმაგი აგრესიით დაიწყო ცემა, ლანძღვა და მიყვიროდა რომ აი გიშველა, ეხლა შენ ღმერთმა გიშველა ლოცვამ და ამით ცდილობდნენ თითქოს თავიანთი ქმედების გამართლებას. თუმცა ალბათ მთავარი შედეგი რის მიღწევად სურდათ არის დაშინება მოქალაქეების, რაც ყველაზე ნაკლებად გამოუვიდათ მათ დასამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვეშინია არც ფიზიკური ძალის, არც შეურაცხყოფის, როდესაც ვიცით, რომ როდესაც ვიცი, რომ ჩემს უკან ჩემი ქვეყანა დგას, ანუ რა აზრი აქვს შიშს და რამეზე უკან დახევას. ჩემს უკან ჩემი ქვეყანა დგას. უკან მეტია გზა აღარა მაქვს დასახევი. შესაბამისად, მის მერე აგერ ხვალ გადის 2 თვე და 2 თვის განმავლობაში, რავი, სულ დგავართ. მეც და სხვა დაზარალებული ადამიანებიც სულ დგავართ და იქ ვიდგებით მანამ, სანამ ისინი არ დაიხევენ უკან. იმიტომ რომ მათ უკან დასახევი აქვთ. მათ უკან მხოლოდ ფულის ტომარები დგას და ეს ფულის ტომარები მუდმივი არ არის, გაქრება. მათ ლიდერზე გაცილებით უფრო მეტი ფული გააჩნდა ეგერ ასადის. მაგრამ დღეს ის ცოცხალი აღარ არის. ამიტომ ჩემი აზრით ის ფულზე მოვაჭრე ჩარჩი რო არის შუშის კოლბაში, მან ჯობია დროზე იფიქროს, რომ სანამ ცოცხალია, სანამ ჯერ კიდე შეუძლია რაღაცეების კეთება, სწორი ნაბიჯები გადადგას, რავი, რაც შეუძლია მოხიკოს და წავიდეს თავის მშობლიურ რუსეთში და ჩვენ დაგვიტოვოს ჩვენი სამშობლო, რომელიც გვეკუთვნის ჩვენ, ქართველ ხალხს.